ძალიან მინდა რომ თქვენგან მოვისმინო შეკითხვები, ძალიან მინდა რომ თქვენგან მოვიშინო შენიშვნებით, საყვედურებით, მოსაზრებებით, არ მოგერიდოთ და ყველაფერზე მზათვარ გიპასუხოთ. რა ვიცი, ენერგეტიკა ფუნქციონირებს ელექტრო კარგი, ანუ იქნება საკმაოდ ბევრი სამუშაო ადგილი. დღეს შენდება 15 ახალი ჰიდროელექტროსადგური უკვე მიმდინარეობს უფრო სწორად მშენებლობა. ჩვენი პენსიონერების დაჭირვება. ახლა რომ გამოგაგზავნეს აღშვილო, მე ბოდიში გერთი თქვენ. გამოგაგზავნა. ვინ გამოგაგზავნა მე არის სააკაშვილმა თუ? არ გამოგაგზავნა სააკაშვილმა. ვინც უნდა იყოსდო? აქნამდე არსებობდა გვიმბალაური? არსებობდა გმეწები? თუ იკითხეს ამოდენი საკაშმა ორი პრეზიდენტობა მთავრებს ამ თუ იკითხა იმ ან რა უჭირს ამ ხალხს ან რა ურთიერთს ამ ხალხს ან ბავშვები რაჭავს ან რა ვსვამს ჩვენ ასილარი რით უნდა ვისაზრდო პურის კვირის ფულია ეს შვილო რატომ რის შვილო მაგას არ ყოფნია 14 და 13 ათასები შვილო მომისმინე დედა ხო მითხარი მოგისმენო მომისმინე ხო მოგისმინეთ არა მე ჩემი გულის კილოს მოგისმენ მომისმინე თქო ორი დღის უკან ტელევიზორში მომისმინე ჩვენო პენსიონერებიო მომიმასკერიტო ჩვენ ხარესა და პენსიონერები მოგწოს მათ უკაცრავა ერთი ტრაქტორი გამოგვიგზავნეს ბიჭო ორი დღის უკან ბიჭო შვილო ბოთიშკი ფიდე გამოგვიგზავნეს და ხმაი ვერ აიყო აქეთან ტრაქტორი უკან დააბრუნა ეს ხალხია პირველი რიგში რა ყველამ მინდა რომ კიდევ ერთხელ გაგიმეოროთ რომ ეს არ არის არანაირი საარჩევნო და წინა საარჩევნო შეხვედრა არანაირი წინასწარ მე ვარ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელი მინისტრის მოადგილე და გეტყვით რომ არანაირი პარტიის წევრი მე არ ვარ 15 ლარი რომ მეაქვს ეს არის დაძღვევა ეს არის დაძღვევა მე როდესაც შენდება ეს სავალყოფოები ლამაზი და კარგი სავალყოფოები თუ შეხვალში მომდიან ფოტოებში ამ წუთა შეხვალყოფოები ეს არის სუთი გვა აი არჩევნები რომ ჩელცაც ორი გზობა იყოს და სამი გზობა ნამდარი გაიქო რატო რატო და კმაი ჩამოა ხალხი და ამბავს იქით შალიერგა ზვერიყი შალიერგა ჯვირი ჯვირი რაით უნდა დათესოთ ნახვარი ჰექტარი მიწის დათესოთ ხო კეთდება ეს სოფლის მეურნეობის უნდა 50 ლიტრა შალიარკა ხო კეთდება სადაა ტრაქტორი სადაა ტრაქტორი დამეძახე ხო შემოვა ნერნება ხორა მსაჩუ დავადო გულზე ვერა გულზე გაი ხა ეგა კაცი ხარ ხა ეგეც სიტყვები არ ჩენი მოწონა მაინ რა გიგური ხო ნიგური მე მე ვარ ასაც აა კაი ეს შემოხედე დეიწერე საგალდაგვარი